საცხენოსნო ტურიზმის გაციფრულებული პლატფორმა Horsetours-ის პერსპექტივებსა და გამოწვევებზე, შესაძლებლობების ათვისებაზე და საჭიროებებზე Horsetours-ის დამფუძნებელი ანა ნადირაძე ისაუბრებს. ანას ქალების ნარატივში გაერთიანება ძალიან מחარებს მე, იმიტომ რომ არა მხოლოდ ცხენების მიმართულებით გვაძლევს мотиваციას, არამედ სხვა მისი პროფესიული არჩევანის მიხედვითაც ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი აქტივობა თქვენს ასაკში. ანა, ძალიან დიდი მადლობა სწორედ ამ მიმართულებების და ამ გამოცდილების გაზიარებისთვის, რომელსაც დღეს მოვისმენთ და სტუმრობისთვის. ცხადია, როგორ გძნობთ თავს ჩვენთან? ძალიან კარგად, მადლობა. ეს არის თავარი პირველ რიგში, არჩეულებრივად გამოიყურებით. ამ სახელია თქვენი ლუკი, ცხადია, იმ საქმიანობის, რომლისთვისაც დღეს შევიკრიბეთ აქ. როდის გაჩნდა ცხენის სიყვარული თქვენს ცხოვრებაში? პირველ რიგში მადლობა გიხდით მოწვევისთვის. იდეა გაჩნდა მაშინ, როდესაც ჩემი პარტნიორი ლაშა გაგოიძე გადიოდა 1000 კილომეტრიან ტრანსკავკასიურ ბილიკს კახეთიდან სვანეთამდე და სწორედ მაშინ გამიზიარა იდეა ამ სტარტაპის შესახებ, რომელზეც მაშინვე დავიწყეთ მუშაობა. სტარტაპი ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა სტარტაპამდე სანამ მიხვედით, ალბათ ცხენების სიყვარული იყო თქვენს ცხოვრებაში, იყო სპორტული აქტივობა დავარქვათ ასე. კი, რა თქმა უნდა, ბავშვობიდანვე იყო ფაქტობრივად ცხენები და ცხენთან ურთიერთობა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და რაღაც დღესაც ახერხებთ. რა თქმა უნდა, დღეს უფრო ჩემი ჰობი გადაიქცა პროფესიად. კი ბატონო, და სწორედ ამ პროფესიაზე ახლა მინდა ვისაუბრო. Horsetours-ი რას გულისხმობს? პლატფორმა, რომელიც კიდევ ერთ თქვენ პროფესიულ არჩევანთან არის დაკავშირებული, შეიძლება ითქვას ორი ჰობიც და პროფესიაც, ის სიყვარული, რომელიც გაკავშირებთ საქმიანად, სწორედ ამ მიმართულებებთან გაერთიანეთ. რას გულისხმობს Horsetours-ი? Horsetours-ში არის საცხენოსნო ტურიზმის განვითარების ინოვაციური გადაწყვეტა, რომელიც ერთი მხრივ საცხენოსნო გამყოლებსა და რანჩოებს საშუალებას აძლევს საკუთარი სერვისი და მომსახურება გააციფრულონ, ხოლო ასევე მომხმარებლებისთვის ქმნით ონლაინ დაჯავშნისა და გადახდის ერთიან პლატფორმას. რა საძლევთ კომპანიებს სწორედ ამ პლატფორმის გამოყენება? ძალიან მნიშვნელოვანი, ამას გავამახვილოთ ხოლმე. დიახ, დიახ. ჩვენ ქმნით ჩვენ პლატფორმის მეშვეობით მომხმარებლებს შეეძლებათ, რომ ნახონ საცხენოსნო ტურების მრავალფეროვანი არჩევანი, რომელიც გათვლილია ყველა დონის მხედრისთვის. დღეს პოპულარულია საცხენოსნო ტურიზმი საქართველოში? საცხენოსნო ტურიზმი რეალურად ძალიან დიდი პოტენციალი აქვს, თუმცა ცნობადობა მაინც შედარებით დაბალია, მით უმეტეს ქართულ მომხმარებლებში. სწორედ ამიტომ არის, რომ ძირითადი ჩვენი მომხმარებლები უცხოელები არიან სამწუხაროდ და არა ქართველები. თუმცა ქართველებიც ინტერესდებიან. მაგალითად, ჩვენი სტუდიის მაგალითი შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ძალიან ბევრია დაინტერესებული ადამიანი. ერთ-ერთს გარეთ საუბრობდით ჩვენ ამაზე, მაგრამ რა თქმა უნდა, ინტერესი ძალიან დიდია და ჩვენ ფიქრობთ, რომ აი პროფესიული გაგება აკლიათ, ხო? აი ძალიან მნიშვნელოვანია პროფესიულად ჩართულობა ადამიანების. კი, ასე ყოველას გვიყვარს თქვენთან კომუნიკაცია, იმიტომ რომ არჩევებრივი აურა და დადებითი გარემო იქნება. ამ კუთხით ალბათ ცნობიერება არის დაბალი და მაგიტოდ დედ არ განიხილავენ საცხენოსნო ტურებს, როგორც ასე ვთქვათ, სათავგადასავლო ტურიზმის მიმართულება საქართველოში. თუმცა აქვს ძალიან დიდი პოტენციალი. ანუ რეალურად საქართველოში საქართველო პოზიციონირდება როგორც ღვინის და კულტურის ქვეყანა და მეორე მიმართულება არის სათავგადასავლო ტურიზმი. აბსოლუტურად გეთანხმები. სადაც ძირითადად სალაშქრო ტურიზმი. თუმცა რეალურად დიდი პოტენციალი აქვს, რომ საცხენოსნო ტურიზმი იყოს პოზიციონირდეს როგორც საქართველოს პოზიციონირდეს როგორც საცხენოსნო ტურიზმის მიმართულება რეგიონში. ამ მიმართულებით უცხოელების მოთხოვნაც ფიქსირდება, ხო, უამრავი ტურისტებს სტუმრობს. რომელი ქვეყნები აქტიურობენ საცხენოსნო ტურიზმის? ერთად გერმანია, ამერიკა და შვეიცარია. გასაგებია, გემოვნებიანი მიმართულება და გემოვნებიანი ნარატივი გვაქვს. რამდენი ხანია, რაც ეს პლატფორმა არსებობს, Horsetours-ი, და დღეს როგორ შეგვიძლია ვთქვათ, უკვე აქტიურობს მომხმარებელი პლატფორმის კუთხით? ჩვენი პლატფორმა უკვე ერთი წელია რაც ბაზარზეა და რა თქმა უნდა ინტერესი საკმაოდ დიდია. დაწყებიდან დღემდე მომხმარებლების რაოდენობა საკმაოდ გაიზარდა და მათ შორის ინტერესიც ბევრად უფრო დიდია წინა წელთან შედარებით. რომელ სეზონზეა ყველაზე მეტად მზარდი ყურადღება გამახვილებული? რა თქმა უნდა, საფხულის სეზონი უფრო დატვირთულია, თუმცა სეზონურობა, რა თქმა უნდა, აღიქმებოდა, რომ სეზონურობა არსებობს საცხენოსნო ტურიზმში, თუმცა ჩვენი ერთ-ერთი მიზანი სწორედ ეს არის, რომ სეზონურობა დავანგრიოთ და ეს სტერეოტიპი დავამსხვროთ, ვინაიდან საქართველოს ლანდშაფტი და ადგილმდებარეობა იძლევა იმ შესაძლებლობას, რომ წელწადის ნებისმიერ დროს ჩატარდეს საცხენოსნო ტურები საქართველოში და რეალურად ამის დიდი პოტენციალი არსებობს. დღეს ალოკაციებს იყენებს სწორედ საცხენოსნო ტურების მოსაწყობად და ძალიან მნიშვნელოვანი, ახლა უკვე სეზონურად ჩავშალოთ, რომელი ლოკაცია რომელ სეზონს უხდება ამ მიმართულებით? კი ბატონო, ძირითადად მაგალითად აღმოსავლეთ საქართველოში გვაქვს თუშეთის, პანკისის, ვაშლოვანის, თბილისის,
ბორჯომის რეგიონი და ყაზბეგის რეგიონი ათვისებული. ამჟამად, რა თქმა უნდა, თუშეთი დახურულია, თუმცა აქტიურად მუშაობს პანკისის ვაშლოვანი, რომელიც იქნება მთელი ზამთრის განმავლობაში. ბორჯომი, თბილისშიც გვაქვს ტურები და თბილისთან ახლოსაც გვაქვს კავკასიონის გასწვრივ რამდენიმე ტური. საფასო სეგმენტს რომ გადავხედოთ, ხელმისაწვდომია ეს არის ჩვეულებრივი მომსახურება, რომელიც ფსიქოლოგიურ ჰარმონიასაც ითვალისწინებს, ესეც უნდა აღვნიშნოთ, ის ბენეფიტებიც უნდა ჩამოთვალოთ, რომელიც საცხენოსნო ტურს თან სდევს და თავად თქვენთვის, ანა, ძალიან მნიშვნელოვანია, რას ნიშნავს ეს თქვენი საქმიანობა. კი ბატონო, ჩემთვის ეს ნიშნავს, ზოგადად საცხენოსნო ტურიზმი არის ბავშვობის ოცნების აღდგენა და ჰობის პროფესიად გადაქცევა. და დღეს უკვე შეგვიძლია ვილაპარაკოთ ბიზნესად ქცევაზე, თქვენი ჰობის საფასო სეგმენტი ჩამოვთვალოთ, რამდენად ხელმისაწვდომია. საფასო სეგმენტი, ან ჩვენ, ვინაიდან ჩვენი ტურები არის საკმაოდ მრავალფეროვანი ბიუჯეტის და მიხედვით, 40 ლარიდან იწყება ჩვენი ტურები და შესაბამისად ტურის სირთულიდან და დღეების და ხანგრძლივობიდან გამომდინარე იზრდება და ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანს, ანუ ყველა შესაძლებლად ყველა საგმენტს შესაძლებლობა აქვს, შესაძლებლობა ვერგებით ყველაფერს. თავარია იყოს ინტერესი და სურვილი. ახალგაზრდები თუ აქტიურობენ ინტერესის კურსზე? ერთად სწორედ ახალგაზრდების გამოდის, თუმცა უცხოელების შემთხვევაში საკმაოდ ბევრია 40 წელსევით დაინტერესებული ადამიანები. აი რა ბენეფიტები მოაქვს ცხენთან ურთიერთობას? ზოგადად ერთი, რომ ჯანმრთელობისთვისაც ძალიან კარგია, მეორე თითქოს თავისუფლების შეგრძნებას გიტოვებს და რა თქმა უნდა, როგორც აქტივობა და როგორც სათავგადასავლო მიმართულება საკმაოდ. აი ამ სათავგადასავლო მიმართულებაზე მინდა ვისაუბრო ახლა. არჩეულებრივი კადრები გადის ანა ეთერში და ძალიან მიმზიდველია და მომხიბვლელი არის ჯანსაღი ცხოვრების წესი, არის კომუნიკაციის თავისუფლება, ძალიან მნიშვნელოვანია ეს და ცხენის ის ბენეფიტები, რომელიც ახლა თავად ჩამოთვალეთ. მნიშვნელოვანია ცხელთან ურთიერთობა, ზუსტად იმ ყოველთვის ამახვილებთ ყურადღებას იმ ენერგეტიკული ველის გათვალისწინებითაც, რომელსაც ცხენი ატარებს. თუმცა ერთი ტურის დღე რომ განვიხილოთ დღეს ნარატივით, აი რას ვაკეთებთ? მივდივართ ერთად ჯგუფურად, რა ხდება იქ? კი ბატონო, პირველ რიგში რა თქმა უნდა, როდესაც მივდივართ ადგილზე, ინსტრუქტაჟი ტარდება, მაგალითად როგორ უნდა ვიყოთ ერთობოთ ცხენთან, რა უნდა გავაკეთოთ, თქვათ როგორ ავირიდოთ საფრთხის შემცველი მომენტები და ასე შემდეგ. და შემდგომ, რა თქმა უნდა, ჩვენი გიდი წაუძღვება ტურისტებს თუ ჩვენს მომხმარებლებს და უკვე იწყება ჩვენი ტური აქედან ცხენებით, რა თქმა უნდა. და რა თქმა უნდა, როგორც ასე ვთქვათ, ლაშქრობთ და ფეხით დავდივართ, ფეხით დადიხართ, ან იგივეა, რომ მთელი ეს ტერიტორია მოიცვათ და დაატკბეთ როგორც ადგილმდებარეობით, ასევე ცხენზე, ცხენით მოიჭებული სიამოვნება. ორი სიამოვნება ერთად არის თავშეყრილი. მესამე სიამოვნებას დავამატებდი სწორედ იმ აქტივობას, კომუნიკაციასაც და არაჩვეულებრივ გუნდთან. დარჩენა თუ გიწევთ ტურის დროს? გაჩნია ტურს, რა თქმა უნდა, არის ტურები, რომლებიც ორდღენი, სამდღენი, ერთკვირიანიც არის და ამ შემთხვევაში რას აკეთებს? არობით და ასევე, ანუ გაჩნია ეგეც ტურზე არის დამოკიდებული და მოთხოვნაზე. ჩვენ შეგვიძლია როგორც სასტუმროებთან თანამშრომლობა, სასტუმროებთან და ორივე ვარიანტის შეთავაზება შეგვიძლია მომხმარებლისთვის. სრული კომფორტია მომხმარებლის ინტერესების მიხედვით, ვალაგებთ ტურს, ძალიან მნიშვნელოვანია. ახლა ამ გუნდზე უნდა გავამახვილოთ ანა ყურადღება, იმიტომ რომ ასეთ არაჩვეულებრივ გარემოს ქმნის სწორედ ის გუნდი, რომელიც შეკარით თქვენ, ხო? ჰორსტურსი ერთი წელი არსებობს. როგორ შეკარით გუნდი, თანამოაზრეები როგორ ჩამოყალიბდით და დღეს ამდენ ადამიანს აერთიანებს თქვენი პლატფორმა? დიახ, როგორც უკვე გითხარით, თავიდან ორმა ადამიანმა დაიწყეთ ამ პლატფორმის შექმნა, როდესაც ლაშა გაგოიძემ შემოთავაზა, უკვე დაიწყეთ ჩვენი ნულოვანი ინვესტიციით, მხოლოდ ჩვენი რესურსებით, ენერგიით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნულოვანი ინვესტიციით დაიწყეთ და მამოტივირებას ჩვენ მაყურებლისთვის. დიახ, მხოლოდ ვიყენებდით ჩვენს რესურსებს, ენერგიას, შრომას პლატფორმის განვითარებისთვის და მშენებლობისთვის. და შემდგომ დაგვემატა გვანცა ლაღიძეც, ფინანსური მენეჯერი, რომელიც ამ მხრივაც საკმაოდ ჩართულია და მნიშვნელოვან ანალიტიკურ ცოდნას
გვაწესებს და გვიზიარებს, კი ბატონო. იმისთვის რომ კიდე უფრო სრულყოფილი გახდეს პლატფორმა და თქვენი გუნდი გაიზრდება დარწმუნებული ვარ ინტერესის მიხედვითაც და იმ გაფართოების მიხედვითაც, რასაც გეგმავთ ამავდროულად ამას კითხავთ აუცილებლად. რამდენი კომპანია ჩართული დღეს ჰორსტურში? ამჟამად პლატფორმა ერთიანებს 14 უნიკალურ ტურს და წლის ბოლომდე გეგმავთ რომ მინიმუმ 5 საცხენოსნო ტური დაემატოს. პლატფორმას. ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ეს მიმართულებები გავითვალისწინოთ და მნიშვნელოვანია რას გმატებთ ცხენთან ურთიერთობა თქვენ პირადად. იმიტომ რომ ახლა მინდა თქვენ სხვა პროფესიულ მიმართულებებსაც გადავხედოთ და იმ დაჯილდოვებებს, რომელიც ჯილდოთი დატოვეთ და ხელში სწორედ ის საამაყო ჯილდო დაიჭირეთ და სწორედ ასე გამოხვედით დაჯილდოების ცერემონიიდან, მინდა გავმახვილო ყურადღება თქვენს აქტიურ ცხოვრების წესზე და იმ ბენეფიტებზე, რომელსაც გაძლევთ სწორედ თქვენი აქტიური ცხოვრების წესი საქმეში და რას გაძლევთ უკანასკნელი ჯილდო შეგვიძლია გავიხსენოთ ახლა რომელიც ახახას მიიღეთ და მანამდეც დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ჯილდოთი გაანებივრეთ საკუთარი თავი და საქმიანობა. ჩამოთვალოთ ანა. კი ბატონო. და ბენეფიტებია აქ. ჯერ თუ გნებოთ ვისაუბრებ ჯილდოზე. როგორც გითხარით თავიდან უნივერსიტეტს დავწყოთ, თუმცა შემდგომ მარტში მივიღეთ ჯიტას 30000 ლარიანი დაფინანსება, რაც დაგვეხმარა პლატფორმის შემდგომ განვითარებაში და ახლა she is next empowered by visa-სა და ქალები მომავლისთვის პროექტის ფარგლებში მივიღეთ 25000 ლარიანი დაფინანსება. ოჩა, გილოცავთ. მადლობა. ძლიერი გუნდის დამსახურებაა, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენი ერთობლივი დაუღალავი შრომის ფასად, ასე ვთქვათ. და ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ გეგმავთ, რომ დასავლეთ საქართველოს საცხენოსნო ტურიზმის სრულად საცხენოსნო ტურიზმის პოტენციალის სრულად ათვისებასა და გაციფრულებას დაუთმოთ მთელი ეს დრო და შემდგომ რა თქმა უნდა მთლიანად საქართველოს გაციფრულებას. აი გაციფრულებას ხშირად ახსენებთ ანა და თქვენი პირველადი პროფესიული არჩევანი მინდა ახლა განვიხილოთ, იმიტომ რომ ჩვენი ქალების ნარატივი არაერთგზის ეთმობა სწორედ ტექნოლოგიებში ქალების ჩართულობას და მომავლის პროფესიებს, რა ძალიან მნიშვნელოვანია დღეს რომ გავითვალისწინოთ, რატომ გადაწყვიტეთ სწორედ ეს მიმართულება თქვენ პირველ ეტაპზე და დღეს საკარგად იყენებთ, ხო? რამდენიმე მიმართულებაში სწორედ გაციფრულების კუთხით თუნდაც და თუნდაც იმ ტექნოლოგიური ჩართულობით, რომელიც კიდევ უფრო მეტ მომავალს და დადებით წარმატებას კუპირდება სამომავლო მიმართულებებში და გეგმებში, რომელსაც ჩვენ ახლა გამოკითხავთ აუცილებლად შემდეგი შეხვედრის დროს, მოვიკითხოთ შესრულებული მიზნები. რას ნიშნავს ტექნოლოგიები თქვენთვის დღევანდელ საქმიანობაში? ჩემი ძირითადი მიმართულება არის სწორედ ელექტრონული კომერცია, სადაც მაქვს მრავალწლიანი მუშაობისა და სწავლების გამოცდილება. ჩემთვის რა თქმა უნდა ეს არის უმნიშვნელოვანესი გზა განვითარებისთვის და ზოგადად ტექნოლოგიებში ვარ ჩართული და ამ მიმართულებით მუშაობ. ზოგადად ტექნოლოგიები ნიშნავს და გულისხმობს განვითარებას. რა თქმა უნდა და სწორედ ამიტომ გარდა ამ ტექნოლოგიებისა, ჩემი ჰობი უმეტესად აქტიური დასვენებისა და თავგადასავლების მიმართულებაზე სპორტს ეხება. როგორც არის ცხენი, ყოველთვის იყო ჩემი უდიდესი ჰობი და ძალიან მიყვარდა, მათ შორის ველოსიპედი, სნოუბორდი, ძელი და ასე შემდეგ სხვა. სნოუბორდზე გახართ? დიახ. კიდევ რომელია ის აქტიური სპორტი თქვენ ცხოვრებაში ანა? ველოსიპედი უმეტესად. გადაადგილებასაც ქალაქში ველოსიპედით ახერხებ? დიახ, სამსახურშიც და ველოსიპედით. როგორი ნათელი მაგალითი ყავს ჯანსაღი ცხოვრების წესის დღეს ნარატივში? ჩოგბურთიც ახსენეთ. დიახ, ჩოგბურთიც ძალიან უყვარს, მართალი არც ერთ სპორტში არ ვარ პროფესიონალი, იმიტომ რომ თითოეული სპორტი მოითხოვს საკმაოდ დიდ რესურსსა და დროს, ერთად რაც ყველაზე დიდი გამოწვევაა ჩემთვის. ჩემთვისაც ანა. გერცდებით ამ გამოწვევაში, თუმცა არ არსებობს გადაულახავი გამოწვევა, ხათია და შემდეგ უფრო მეტი მაყოფილება მოდის, როგორც კი გადაულახავთ გამოწვევას. და როგორ გეხმარებათ სპორტი დღევანდელ საქმიანობაში, იმ წარმატების მიღწევას? სპორტი მეხმარება, რომ ავისო ენერგიებით, ვიგრძნო თავისუფლება და შევიგრძნო საოცარი მომენტები ცხოვრებისგან და ვიყო ბედნიერი. და ეს ბედნიერება გადასცეთ სხვას. რა თქმა უნდა. და სხვა შორის, როდესაც სპორტით ვკავდები და რაღაც აქტიურად ვარ ჩართული ამ მიმართულებით, უფრო მეტად აქტიური ვარ მუშაობის თვალსაზრისითაც და უფრო მეტად პროდუქტიული, შესაბამისად
მეუსნიშნავს ჩვენთვის ეს მიმართულება. ბევრი პროფესიული მიმართულება შეთავსებული, სპორტული ცხოვრება შეთავსებული, ტექნოლოგიური სიახლეები, რა თქმა უნდა, ტექნოლოგიური განვითარების მიმართულებები გააქტიურებული ანა ნადირაძის საქმიან ცხოვრებაში, თუმცა რა დარჩა შესასრულებელი? ამ პატარა ასაკში ძალიან ბევრი რამე მოასწარით უკვე ანა. სამომავლოდ რას გეგმავთ? უახლოეს მომავალში რა არის ის მთავარი შესასრულებელი გეგმა, რომელსაც მოვიკითხავთ ქალების სტარატებით? როგორც გითხარით, ჩვენი სამომავლო გეგმა და ამჟამინდელი მიზანი ძირითადად არის დასავლეთ საქართველოს საცხენოსნო ტურიზმის პოტენციალის ათვისება და გაციფრულება და შემდგომ გვინდა, რომ ზოგადად საქართველო პოზიციონირდებოდეს როგორც საცხენოსნო ტურიზმის ძირითადი მიმართულება რეგიონში. ეს არის ჩვენი უმთავრესი მიზანი. ეს არის უმთავრესი მიზანი. ცხენზე განტვირთოს როდი სახერხებთ ამდენი საქმის ფონზე? ვერც ისე ხშირად, თუმცა თითქმის რაც ორ კვირაში ერთხელ მაინც ვცდილობ, რომ შაბათი კვირა დღევანდელი შაბათი კვირა დაგეგმარებით. პარასკევი უნდა დავგეგმოთ შაბათი კვირა. სამწუხაროდ ძალიან დაკავებული ანა სხვა საქმიანობით. კიდევ ერთი სპორტული მიმართულების დამატებას ხო არაპირებ? თუ შესაძლებლობა მექნება, რა თქმა უნდა, კი. წარმატებები ჰორსტურს. ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო პლატფორმაა, ძალიან მნიშვნელოვანი მიზნის გარშემო ხართ, გუნდი გაერთიანებული და მეტი კომპანია გჭირდებათ კიდევ ჩართულობისთვის, ამას გავამოკლოთ ყურადღება. ჩვენ არაერთ გზის განვიხილავთ კიდევ ჰორსტურსის წარმატებას, დარწმუნებული ვარ, სულ წინ სხვაზე ვიქნებით ორიენტირებულნი და რა თქმა უნდა, გაიზრდება თქვენი არაჩვეულებრივი გუნდი იმ ჯანსაღი ცხოვრების წესის გარშემო, რომელიც თავი იდეა და ქართული კულტურის პოპულარიზაცია ასევე საერთაშორისო მასშტაბით კიდევ ერთი მთავარი იდეაა თქვენი ბიზნეს გეგმის, რომელიც გაერთიანებულია სხვადასხვა საქმიანობის არეალში. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზანებისთვის ანა. მადლობა თქვენ. და ჰორსტურსის შექმნისთვის და ამ ჯანსაღი ნარატივისთვის, რომელიც დღეს აუცილებლად გასათვალისწინებელია. ასეთი იყო ანა ნადირაძის ნარატივი, ჰორსტურსის დამფუძნებელი სტუმრობდა დღეს გადაცემას ქალების ნარატივი ჯანსაღი სულისკვეთებით და ჯანსაღი ცხოვრების წესით და არაჩვეულებრივი ჰარმონიული ნარატივით თავმოთ შეიძლება ითქვას, რაც გასათვალისწინებელია. წარმატებით მიხვდებით.